What's up? Hey, ძალიან ახლოდან მიყევ, შეჩემ. კარგია? What's up, fellas? ესე იგი, დღეს რა ხდება? დღეს არის YouTube ლიგა. არ მახსოვს, გითხარით თუ არ გითხარით, მაგრამ მე ვთამაშობ რაწის ბარეს გუნდში და დღეს არის 25, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მეოთხე ფინალია, პირველი თამაში უკვე მოვიგეთ. მივდივართ ახლა თამაშზე ლუბლიანაზე რა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მაგარი ატმოსფერო დაგხვდება. ბრავო. Და მადლობა ჰამაქს, რომ ესეთი მაგარი პროექტი დაიწყო და უძღვება წინ. ხო, ეს არის ჩემი ერთი მანქანა. მეორეს მე არ განახებთ რა, რომელიც ახლა იღებება. ჩემი შუმახერ, ახლა ჯარი მომიყო, ხო ვიცი. კაი, მოკლედ, წავედით და იქიდან ჩაგერთვებით რა. მოვედით და ჩემი სპოილერი. ეს ნახე რა ხდება აქ. გორბზანდე. შვენივით. იე. წამოიხავ ვიღაცები და ველაპარაკოთ. ვაა, ვაა. აა, ძოლი. ო, რა кайხო ხო და. დავრუნე YouTube-ზე რა, ან ამის მე დავრუნე YouTube-ზე, იმიტომ რომ აი YouTube-ლიგა მომხო და მაგრა რა. მადლობა ჯერ ერთ მაგისთვის რა და დღეს რა იმედები გაქვს რა, რა გონია რა. პირველ რიგში გიოცავ დაბრუნებას. მადლობა დიდი. წარმატებებს გისურვებ. რა არის ისე, ეხა ვერც ერთისკენ ვერ ვიქნები რა, არ მარტო ვარ მე ჰამაკისკენ რა. მაგრამ ყოველას უსურვებ წარმატებას, დარწმუნებული ვარ, ძალიან მაგარი თამაშები გამოგივათ ორივე და მოდი გაიმარჯოს იმან, ვინც უფრო მეტად მოემზადა. დავა, თან ბიჭი, კაი ამინდი არის და წინანდე რო წინ და მაგარი ის. კი, სიცხე კაია, ანუ სიცხე და ქარიც გრის, გრილა. სიცხე არ შეგაცო. საკაიფთ გადავა და ხო, გასწორებს რა. მაგარი იქნება, კი, კაი თამაშები გამოვა ძა. დავა, ჯიგარი. მადლობა. ეს არის ჩემი ძმა. გვიძლი ძმა რა, გაიცანეთ ლექსო. ჯერ არის 5 საათი და უკვე რომ მოსულია ხო? და მაგარი. ლევან კანდაშვილი ჩაწერე და აბა ველდანისკენ ვინ არის? არა. ძალიან ცუდი. დავა. რა გინდა? აბა გამოიცანე რა ხდება? რა ხდება აბა? YouTube-ს დავურუნდი. ხო, ეგ ვიცი, მაგრამ რა საკეთებ? არ ვიცი. რა რაზე გელაპარაკო? რაზე? ხო, რა გეი ვარ და მაგითი დაგაწერო. აი, ეგრევე არ გინდა ეგ. ხო, დღეს თამაშობ ველდანის წინააღმდეგ, შენ ჩემზე კარგად გეცდინება. დიდი იმედი მაქვს, რომ მოვიგებ და დიდი იმედი მაქვს, ხალხი არ დაწერს, რომ ეს ყლე მე მგონი სხვა სპორტის ტრანსფერით მივიდაო თამაშზე ოპოზიციაში. გუდითაცო. აი, ჯაიც გვიერთდება ნელ-ნელა. მართლა ფეხბურთელი ყავს, როიცო. ხავს არანახო. არა, ხაც. აი შე, აუ, ლოგი და ლოგი, ლოგი სამბავია რა. და გამომაჩინეთ რა. მე დავი დავიწყო? დავა. წარმატებები ჩვენ და მეორე რიგში ჩვენ მოწინააღმდეგე გუნდს. ასაც უყურებ, ძალიან ბრძოლა მიდის აქ თამაშის დროს და ეგბრძოლა ჩვენსაც ჩვენათ, ოღონდ წესების ფარგლებში მაგას ვისურვებდი რა. კარგი საღამო გამოვა, იმედია ორივე თამაში და რა ვიცი, წარმატებები რატის მოს. გავგრძელოთ ლაპარაკი, აბა რა ხდება? რა ხდება და ესეთი ამბავი არის რა. ორგანიზატორი მთავარი. გურტი გადააგდეს, სუყლეზე მკიდა შემაგუნდელებმა, ეხა გააგდე მოიტანონ. მოიტანონ. ჰელოშ, გაჭმოიტანე! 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 ბიჭო, უსათვაოდ, რა სიმპათიური ხარ შეჩო. სათვაით რაგე. ეს არის ორგანიზატორი, ჰამაკის კაპიტანი. ასე რა გჭირდა წინა თამაშზე? ანუ რამ გამოიწვია შენი ვერ თამაში მის წინა თამაშთან შედარებით? ესე რა ვაკეთებდი, ალკოჰოლის სუნი ამომდიოდა. ჭაჭის განსაკუთრებით. თაფლის არაკი დავლია, ძალიან გემრიელი იყო და დავლია ფეიხოს არაკი, ასე დავლია ორი სახის ლუდი. და ძალიან ბევრი ხორცე მივიღე. ანუ უპასუხისგებლო ხართ. ამის თქმა უპასუხისგებლო, მე მეგონა რომ არ ვიქნებოდი ნაბახუსები, ორ ლუთრო დავლევდი ორმა ლუთმა არაკი მომანდომა, არაკმა კიდევ არაკი და უპასუხისგებლო გავხდი რომ სამ თვრალი ვიყავი. როგორც კი გავიღვიძე ეგრევე თავში ხელები შემოვირთყი მეთქი რაკენი თვრალობასტო, შიქ ხო არ გაქვს. ესეთი ამბავია რა. გაიგე ასე უნდა. სამ თქვენ იცნობდით თქო, მე ვიცნობდი. ზოგადად პირველი ვიდეო რაც ინტერნეტსაში დაუდეთ საერთოდ ჩვენმა კოლექტივმა, მისი გადაღებულია. საერთო პირველ ან სუსუ პირველ ვიდეო. ვაშ ეგ ვიდეო არსებობს? წავშალე. წავშალე რატო? იცი რომ ძალიან მაგარი ვიდეოა და არ მინდა რომ ეგდოს რა. ჩვენ თამაშ ერთად თეატრში. მე რა ვთამაშობდი? მე ეს თამაშობდა და მე დავდიოდი ხოლმე პროსტა. ხო და რაღაცებს აკეთებდი. რაღაცებს და მე გავაჭმევდი. ხო რა. ორჯერ. მადლობა ბას. დიო, ნენელა იხოდება ხალხიც, ვიხოდებით ჩვენც და დაგიბრუნდებით. ახე. ვინიგებ დღეს? ველდა. ვინიგებს? რატის ბარი. აბა რა. შო. მერე მესაო. ვინიგებს დღეს? რატის ბარი. აბა რა. მე რა ჩემი ყლებით მე რატო მეჯბერო? სპორტენებს რომიხსნა. აი ესეთი სპორტსმენები ვარ და სიგარეტს მოწევა გვინდა და არ შევდივარ გასახლებში. მაგრამ ბურსი. შეიძლება. როგორ ბრძანდები? რა. რატყილავი კიდე ეს? ნახავს და გვისა.
ცხენა ფეხიცა და გატანა პრინციპში სორიც იყო აქ არა აგმისტრო რომ ლევან კანდაშვილმა მიიღო ხო რამდენიც მიხვდი ეს გაფრთხილება საგარეშე გაუცოდ შვენიერი პრესინგი კერი ჩამოიღო რა კარგია ეს გული გული გასა შაში რა დიდა ის და სრული ესეთილია ისე მოგძალებული სეზონი იძლევა მაგალითებს რომ ყველა თაობა უნდა მიყვებოდეს ჩანსარი ცხოვრების წეს გარეთ აი მათ აი ამათ გარეთ იგი დავაი ბოქსით ანა იდერი წონა გამოიწერეთ არხი ავე დღეს გასახდო. ვაა ვაა. კოლეგები ეხა შეგონია არის ის, ვეთესლო ჯონის ის მოვიდა. დადი. შემდეგ წელს სამი გოლი პირველზე ხა სამი იყო. სამი წელს სამი წელს. შემდეგ მესამე თამაშზე მესამე და სამი გოლი იქნება ეგეც. დიდი ხანი როგორც თქვი არ მითამაშია რა. ეხა წავალთ მეორე თამაში იწყება. აი ბრუნდებით რა. ესე იგი, მადლობა რომ ვიყურეთ, პატარალოგი გამოვა ეს რა, მაგრამ ორა და ნახევარფინალის ლოგიც დაიდება, მეგონა ფინალისი. კი, მადლობა რომ ვიყურეთ, მადლობა რომ ჩემთან ხართ ისევ. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო რა. გამოიწერეთ, მეგონა და დალაიქეთ ვიდეო. დაი, წავედით. წავედით. ჰა? მე გადავები ხატრაკეთ. არა.